გამარჯობა, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ კავკასიური სახლის აღმასრულებელ დირექტორთან, ბატონ გიორგი კანაშვილთან ერთად საქართველოს პოლიტიკაზე, კონფლიქტებთან მიმართებაში და ამასთანავე რეგიონული პოლიტიკის არსებულ, ესე ვთქვათ, ფორმებზე. მოგესალმებით გიორგი. მე მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი. Მოდით კავკასიიდან დავიწყოთ, თუ შეგვიძლია დღეს ვილაპარაკოთ აი მეცვლილებებზე. Ახალი ხელისუფლების პირობებში ჩრდილო კავკასიასთან მიმართებაში თუ არსებობს რაიმე ცვლილებები, აი თუ შეიცვალა პოლიტიკა. ანდა რამდენად შეგვიძლია საერთოდაც ვილაპარაკოთ ზოგადად პოლიტიკაზე, ანუ რაღაც გააზრებულ მიმართულებაზე. ჯერჯერობით ჩემი აზრით ადრევე არის საქართველოს ჩრდილო კავკასიურ პოლიტიკაზე უფრო სწორედ საუბარი არ არის ადრევე თავისთავად, თუმცა ადრევე ამ პოლიტიკის შეფასება. Საუბარი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ გარკვეული ნაბიჯები ამხრივ უკვე გადადგმული არის. იმისათვის რომ ვილაპარაკოთ ალბათ საქართველოს ჩრდილო კავკასიურ პოლიტიკაზე, აუცილებელია გავიხსენოთ თუ რა პრედისტორია ქონდა ამ პოლიტიკას, ვახსენოთ რომ პრინციპულად თანმიმდევრული პოლიტიკა ჩრდილო კავკასიასთან მიმართებაში საქართველომ, რაც არ უნდა პარადოქსული იყო, დაიწყო საკმაოდ გვიან, ანუ 2009 წელს იწყება გარკვეული ნაწილები და პარადოქსული არის ისიც, რომ პრინციპში საქართველომ ჩრდილო კავკასიური პოლიტიკა დაიწყო მაშინ, როდესაც შიში რუსეთისადმი, თქვათ 2008 წლის კონფლიქტის შემდეგ, თითქოს და პარადოქსულია, მაგრამ შემცირდა, ანუ შემცირდა აქ 2008 წლამდე საქართველო არ ეხებოდა, თქვათ, ჩრდილოეთ კავკასიას, იქედან გამომდინარე, რომ არ უნდა და შეექმნა გარკვეული დისკომფორტი ამ თვალსაზრისით რუსეთისათვის, თუმცა კონფლიქტის შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, იმაზე უარესი, რაც მოხდა 2008 წელს, აღარ მოხდებოდა და ამ ლოგიკით დაიწყო ჩრდილო კავკასიური პოლიტიკა, რაც ჩემი აზრით შეცდომა იყო. Мы пробуем შეცდომა იყო არამხოლოდ ძინა ხელისუფლების, არამედ ძინა ხელისუფლების, იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ჩრდილო კავკასიასთან მიმართებაში პოლიტიკა უნდა ქონოდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილო კავკასიური პოლიტიკა განიხილება ქართულ-რუსული ურთიერთობების ჭრილშიც, მე ვფიქრობ, რომ ჩრდილოეთ კავკასიას აქვს თავისთავადი მიმართულება და ამ მიმართულებით რა ურთიერთობებიც არ უნდა ქონდეს რუსეთთან, საქართველოს მუდმივად უნდა ქონდეს პოლიტიკა და დანაშაული იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი დრო დავკარგეთ ამ მიმართულებით. ორი მთავარი მიმართულება ქონდა წინა ხელისუფლების პოლიტიკას ჩრდილო კავკასიასთან მიმართებაში, ეს არის ჰუმანიტარული ასპექტი და პოლიტიკური ასპექტი ჩემი აზრით. ეს ჰუმანიტარული ასპექტი მოიცავდა უნივერსიტეტებში სწავლებას, გარკვეულ კულტურულ ღონისძიებებს და ასე შემდეგ. პოლიტიკური მოიცავდა გარკვეული მოვლენების პოლიტიკურ შეფასებას, იმიტომ რომ პარლამენტი აკეთებს პოლიტიკურ შეფასებას. თუნდაც ჩერქეზთა გენოციდის აღიარება იყო პოლიტიკური შეფასება გარკვეული მოვლენების და არა მხოლოდ თქვათ რაღაც სხვა ტიპის, იმიტომ რომ პარლამენტი აძლევს პოლიტიკურ შეფასებას. კავკასიური სახლის პოზიცია პრინციპში ცნობილია, მე მგონი, როგორ ვაფასებდით ჩვენ აი ამ პოლიტიკას, გულისხმობ წინა ხელისუფლების აი ამ ორ სეგმენტიან თუ ორ მიმართულებიან პოლიტიკას. თუმცა ალბათ არ იქნებოდა ცუდი დავაზუსტოთ კიდე ერთხელ ჩვენი პოზიცია, იმიტომ რომ მე მახსოვს თქვენი სტატია, სადაც წერდით, რომ კარგი იქნებოდა აი ამ მიმართულების, ესე ვთქვათ, კეთრი პოლიტიკური ასპექტებისგან გათავისუფლოს, დეპოლიტიზაციას, პოლიტიკის დეპოლიტიზაციაზე საუბრობდით და ამბობდით, რომ მეტი აქცენტი ჰუმანიტარულ მიმართულებაზე. თუ შეიძლება კიდე ერთხელ განგვიმარტოთ თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით და ასევე გადახვიდეთ ახალი ხელისუფლების პოლიტიკის შეფასებაზე. პოლიტიკური ნაწილი უშლის სრულფასოვან განხორციელებას იმ ჰუმანიტარული მიმართულების სრულფასოვან განხორციელებას და პოლიტიკური ნაწილი ჩვენი აზრით იყო არც თუ ისე გასაგები იმ ხელისუფლების პირობებში, სრულიად გასაგები იყო, თუმცა ჩვენ შეფასებით ეს არ იყო გრძელვადიანი პერსპექტივა. ეს არ შეიძლებოდა პრინციპულად ყოფილიყო გრძელვადიანი პოლიტიკა, იქედან გამომდინარე, რომ ადრე თუ გვიან
da, este smohta, arșeune mișe de gat mă uită țara romel, sa caps pretensia imaze romi, șecep, rusetan, garpo, ula, turtier, tu vei vizita la gebas, și să vă amisat, isme ore componenti, tau istavat, asta tot amu arde boda, da, amu arda gideot. Da, și aici le boda, ține heli suple, bispiro, bepșit, da, mugari, cu ragaț moment și ghiu situația. Garpo, ulu, droi, șemdec, și aici le boda, zustatat, i ca urihe, cu ce aici le boda, el tașet suli, cu tot arcienul, cu naționalul, în mod zrobă, și aici le boda, tot mihel, sa ca și ulei. Da, im heli suple basat, asta da, e tot garpo, ulu, nabige, biscadat, ma rusetan, nu ar trebui, știi, stau, stau, am o vardă, da, es am o vardă, beuratul pro. Cudia vidre misi arkon. Aici am găsit un dinarero, așcara citeba imi scăt tânsta, ciuleat caucasiașiro, să cartuello masi, care ne-am scăr cu sajil da o cuat, rusetan nu imar tebași. Ai este ce obiro gawa cu tot trestu capturaie me informația. Trest meu picro, să cartuello ciuleat caucasiul politica sustat să imar tule bit midis, anu meu ce mi azrit aripnebi originaluri. Საქართველოს ახალი ხელისუფლება რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესების ჭრილში აღარ გააგრძელებს ერთი რომ ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ არავინ არაპირებს ჩერქეზთა გენოციდის უკაწაღებას ეს არის ეს გადაწყვეტილება ატარებს გარკვეულ მორალურ იმპერატივს და ამის შეცვა უკაწაღება ბევრად უფრო ცუდი იქნებოდა ვიდრე აღიარება და ამის სრული განცდა არის და არავინ ჩემი აზრით არაპირებს ამას თუმცა შეიძლება ხელისუფლებამ ასე ვთქვათ იმდენად ხშირად არ ამოიღოს ეს დროშა უჯრიდან როგორც ალბათ მოიქცეოდა მიხეილ სააკაშვილის ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს იქნება ეს იგი ზოგადი იმიტომ რომ ზოგადად ქართულოსული ურთიერთობებში ამ ბოლოს შეინიშნება გარკვეული ესეთი აგრესიული რიტორიკისგან გათავისუფლება კონფლიქტოგენური ფაქტორებისთვის გვერდისალვა რიტორიკის დონეზე მაინც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ კავკასიის ნაწილშიც ეს პოლიტიკა გახდება ასეთი თუმცა ეს არ ნიშნავს რომ შეჩერდება კავკასიური მემართულობის აქტივობები ხო დიახ, დაახლოებით ესე ფიქრობ, იქიდან გამომდინარე, რომ არის გაგება იმისა, რომ წინა ხელისუფლების აქტივობები და ქმედებები და გარკვეული ნაწილი ზუსტად სახელმწიფოებრივი იყო, ემსახურება და ემსახურება ქართულ ჩრდილოკავკასიური ურთიერთობების დალაგებას და ამ მხრივ მემკვიდრეობითობა, მე მგონი, იქნება შენარჩუნ, ანუ იქნება და სწორიც არის, ეს უნდა იყოს და არ ამგონია რუსეთში მნიშვნელოვანი გაღიზიანება გამოიწვიოს ამან. შეიძლება გარკვეული ეჭვის თვალით ისინი უყურებდნენ საქართველოს თუნდაც ჰუმანიტარულ კონტექსტებს. რუს ანალიტიკოსებთან მაგათ ამ საკითხზე საუბრობთ. კი, სხვათაშორის ამ საკითხებზე ქონდა საუბარი სხვადასხვა ანალიტიკოსებთან რუსეთისა, რომლებიც დაკავებული არიან ზუსტად ჩრდილოკავკასიური საკითხებით და ისინი აი ამ აქტივობებს საქართველოს, რომელიც შეიძლება იყოს მიმართული ჰუმანიტარულ კულტურული მიმართულებას, არ უყურებენ და მათ შორის ეკონომიკურსაც არ უყურებენ უარყოფითად, პირიქით. მე ვფიქრობ, ამ მიმართულებით არის სამუშაო მათთანაც. იქიდან გამომდინარე, რომ მათ გქონდეთ სრული ასე ვთქვათ, დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ ჩვენ არ ვთამაშობთ რაღაც მხოლოდ ჩვენ თამაშს. მე ვფიქრობ, მათთან სამუშაო არ და იმაშიც უნდა ვეცადოთ ისინი დავარწმუნოთ, რომ არც ევროპელების არც ინტერესს არ წარმოადგენს, თქვათ, არეული კავკასია და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ხშირად რუსეთის ცენტრალური ხელისუფლება ამ საკითხს იყედებს შიდაპოლიტიკურ განზომილებას აძლევს და იმ პოლიტიკურ ნარატივში სვავს, სადაც საუბარია იმაზე, რომ დასავლეთ, თქვათ, პრობლემები, თქვათ, ჩრდილოეთ კავკასიაში, საქართველოში, სამხრეთ კავკასიაში, ზოგადად თქვათ, სამეზობლოში არ არის გამოწვეული, თქვათ, ადგილობრივი, თქვათ, ერების თუ ხელისუფლებების ბებთან რაღაც ურთიერთობების გაფუჭებით, არამედ ეს არის რაღაც ცუდი დასავლეთის, ამერიკის, თქვათ, რაღაც განზრახვები და სტიმულირებული პროცესები.
ამიტომ შეიძლება რაც არ უნდა ჩვენი თქვა დაბიჯები იყოს რაციონალური აწონილი ემოციებისგან დაცრილი თქვა ეს პოლიტიკური ასპექტი გამოვაცალოთ და ეს პოლიტიკური ასპექტიც რომ გამოვაცალოთ შეიძლება მაინც გახდეს ეს საკითხი manipulațiis და რაღაც შიდა პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე ასე დარტყმის ობიექტი. Თუმცა რა ვქნათ, ამაზე ჩვენ გავლენას ვერ ვქონიებთ. ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი პოლიტიკა, როგორც შეეფერება ჩვენ ეროვნულ ინტერესებს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს მიმართულებები არის ის, რაც გრძელვადია პერსპექტივაში განაპირობებს ჩრდილოეთ კავკასიაში კეთილ განწყობილი ელიტის ფორმირებას. საქართველოს სტაბილურობაში. თქვენ ისაუბრეთ კომუნიკაციის მნიშვნელობაზე, ანუ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რაღაც პერმანენტულად მუდმივად კონდეს, მუდმივად უხსნიდეთ რუსეთის ესე იგი რაღაც ანალიტიკურ თუ გარკვეულ წრეებს, ვისთანაც გვაქვს რომ ნუ ჩვენ ინტერესებზე ველაპარაკებდეთ ჩრდილო კავკასიაში, ხო? Და უხსნიდეთ იმასაც, რომ ეს ობიექტურად ეს არ არის რაღაცა, ეს არ ნიშნავს აპრიორი რუსეთის წინააღმდეგ და რუსეთის ინტერესების წინააღმდეგ მუშაობას. რა როლი ეკისრება ასეთი თარემაში მაგალითად ისეთ ორგანიზაციებს, როგორც არის კავკასიური სახლი? მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ გარკვეული გამტარი რა თქმა უნდა, ხელისუფლებებს შორის უნდა იყოს ამაზე დისკუსიაც და საუბარიც და ასთა გაცვლა, გამოცვლა, მაგრამ მნიშვნელოვანია ამ პროცესებში საექსპერტო წრეების ჩართვა და ზუსტად კავკასიური სახლისნაირი ორგანიზაციები შეიძლება იყვნენ მთავარი იდეების, ასე ვთქვათ, აი ამ ფორმატებში, ზუსტად აი ეს ფორმატებში ხდებოდეს დატესტვა რაღაც იდეების ზონდირება, ასე ვთქვათ, და საუბარი რაღაცების შეჯერება. სამწუხაროდ დღეს საქართველოში არის უკმარისობა ანალიტიკური თვალსაზრისით, არის დავდვილად ანალიტიკური, იმიტომ რომ როდესაც იმართება შეხვედრა, თქვათ, აი გუშინაც მაგალითად კავკასიურ სახლში იყო შეხვედრა საქართველოს ჩრდილოკავკასიური პოლიტიკის პერსპექტივები აი ამ სახელწოდებით და პრინციპში ჩვენ თუნდაც ის ექსპერტები, რომლებიც საკმაოდ კარგად არიან გათვითცნობიერებული, მათაც კი არა აქვთ გარკვეული მიდგომები, სტრუქტურირებული მიდგომები. ძირითადად არის საუბარი იმაზე, რომ რა კარგია ის, რომ იყოს რაღაც ჰუმანიტარული კავშირი, თქვათ, განათლება. ძირითადად განათლება და განათლების იქეთ რაღაც პრაქტიკული, ანუ არ ხდება თემის ჩაშლა. ანუ კარგი, თქვათ, საქართველოს ინტერესი არის ჩრდილო კავკასიას და კონდეს და ჩრდილო კავკასიაში იყვნენ მეგობრულად განწყობილნი საქართველოსთან მიმართებით. მაგრამ რა არის სფეროები, სადაც უნდა ვითანამშრომლოთ? Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია თქვათ ეს განათლება, ეკონომიკა, კულტურა, თქვათ ისე ვიძახი. კონკრეტულად. აი, კონკრეტიკა ამ საუბრებს სამწუხაროდ აკლია და ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში კავკასიურ სახლმა იმ ანალიტიკურ რესურსთან, რაც კავკასიურ სახლში არის დაგროვილი და კავკასიური სახლის გარეთ საქართველოს, ჩვენ შეგვიძლია ჩავშალოთ. თუ საუბრობთ ეკონომიკაზე, რა ინტერესები არის ეკონომიკური? თქვათ, რა ეკონომიკური, აი რა შეიძლება ამ სუბიექტებმა ამ გაცვალონ ერთმანეთში. ძალიან პრაქტიკულ რაღაცებზე შეგვიძლია ეს ყველაფერი დავიყვანოთ. რამდენად აუცილებელი არის სამხრეთ, ანუ თავისთავად თქვათ საქართველოს, ჩეჩნეთის ან საქართველოს ჩრდილო კავკასიის რაღაც რესპუბლიკების ურთიერთობა საკმარისია, თუ ამას უნდა დაემატოს თქვათ სტავროპოლის და როსტოვის და კრასნოდარის მხარეები, რა როლი შეიძლება ითამაშონ? აი ამ ტიპის დისკუსიები სამწუხაროდ აკლია საქართველოს, ამ ტიპის საკითხების გაანალიზება აკლია, ანუ პრაქტიკული. Ну, თქვენ საუბრობთ ეხა პოლიტიკის ანალიზის დეფიციტზე, რომელსაც რაღაც ობიექტური მიზეზებით და ამავე დროს ალბათ სუბიექტურიც. ამასთან დაკავშირებით მე მაგათაც მახსენდება, რომ დღემდე არ მინახავს არც ერთი კვლევა მონიტორინგის შედეგები, მაგალითად რომელიც შეაფასებდა საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკის აი ამ გაწეულ დანახარჯებს, რამდენად ადეკვატორია ეს ხარჯები, თქვა იმ აი რამდენად სწორად მივდივართ მიზნისკენ, თუ თქვა მიზანია გარკვეული სიმბოლური კაპიტალის შექმნა, დობის ამუშავება, მშენებლობა, ხო?
იგივე ჩრდილოკავკასიის გარკვეულ ელიტებში, ამ შემთხვევაში მაგალითად თუ ლაპარაკობთ სამაგისტრო პროგრამებზე ხო, რომელიც არსებობს თბილისში, ეს ხება ამ შემთხვევაში სტუდენტებს, ახალგაზრდებს, ხო? კარგი იქნებოდა, ალბათ შეფასებული იყო, თუმცა რამდენად არის არ ვიცი ამის საშუალება, ფიზიკურად კარგი იქნებოდა შეფასებული იყო, რამდენად რჩებიან საქართველოსთან გარკვეულ მასში ეს ადამიანები რეალურად, როცა ბრუნდებიან თავიანთ სამშობლოში, ხო? ინარჩუნებენ თუ არა კონტაქტს, ერთებიან თუ არა რაიმე ტიპის ერთობლივ პროექტებში. ვფიქრობ ამის დანაკლისი სერიოზულად, ანუ მე მაგალითად არ მინახავს ასე შეფასება. არც მე არ სამწუხაროდ არც მე არ მინახავს. შეიძლება გარკვეული თქვა ინსტიტუტები, სადაც ან უნივერსიტეტები, სადაც მუშაობენ გარკვეულ მოკვლევას ატარებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ ეჭვმეპარება ვიცი რა თქვა ის მდგომარეობა, იმიტომ რომ ეჭვმეპარება იქიდან გამომდინარე, რომ ნუ არც გასაჯაროება შეიძლებოდა თქვა რაღაცების, შეიძლებოდა ანუ ზედაპირზე რაღაცა წამოვიდოდა, შიგნით რაღაცა კეთდებოდეს, რაღაც ნიშნები ამისი იქნებოდა, საფცხოთ არანაირი ნიშნები ამისი არ არის. პლუს მე დავამატებდი ამ საკითხს იმასაც, რომ მართლაც ახლა ეს პიკის დახურვა, მაგალითად პირველი კავკასიურის დახურვა, ზე იყო ბევრი ჯაბასი, ამ მას ქონდა თავისი ობიექტური სუბიექტური მიზეზები. აი თუნდაც იგივე პიკის ფინანსური მონიტორინგი, თქვათ, რათან ხებიც იხარჯებოდა, აი თუ აღდგება რა ტიპი შეიძლება აღდგეს, თქვათ, პიკი. Ну, пики იქნება თუ რა ერთ, ანუ ამ ტიპის ტელევიზია თუ აღდგება, არადა აუცილებელია რუსულენოვანი ტელევიზია, მე ვფიქრობ, შეიძლება რომელიც თქვათ იმუშავებს საქართველოს, შეიძლება ფორმატით შეიცვალოს. ანუ იყოს არა მხოლოდ ჩრდილოეთ კავკასიაზე, არამედ სამხრეთ კავკასიის ქვეყნების რაღაც საინფორმაციო. შეიძლება გააფართოვოს თქვათ თურქეთი, ირანზე, ირანს დაფაროს, ანუ საკითხებით დაფაროს, თქვა გადაწერეთ, მაგრამ არ მოხდა იმის გაანალიზება, თუ რასთან ქონდა საქმე. სად წავიდა ის ფული, რომელიც თქვა, რომელიც განკუთვნილი იყო პიკისთვის? დღემდე ხა რა თქმა უნდა იციან, მაგრამ საჯარო დისკურსში აფიგურირებს ეს საკითხი. ის სამწუხაროდ ასე მით უფრო მნიშვნელოვანია ეს თემა, როდესაც და მილი ვიცით რომ მილიონები იყო ჩვენი გადასახადის გადამხდელების თანხებზე, ეს არის ყოველთვის კერძო ტელევიზია. ის ვიცით რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა. აა პიკზე ხო არაფერს დაამატებით, ანუ მხოლოდ ზიმის თქმა მინდა უბრალოდ თავისთავად პიკმა მე დამიტოვა შთაბეჭდილება, რომ პიკის გაუქმებამ დაადასტურა, გაუქმებით მე მგონი აი ამ ისე თქო ციკვდილის ამ ორგანიზაციამ დაადასტურა მთელი თავისი მანამდენი ცხოვრება, იმ თვალსაზრისით რომ როგორი გამოჭირვალეც იყო მთელი მისი არსებობა, ასეთივე დასასრული ქონდა მას. ხო, თუმცა მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც პიკის მიმართ იყვნენ კრიტიკულად განწყობილი, მათ შორის ამ პრობლემის მიმართ, მგონი ხომ გამოჭირვალებას ფინანსურს, მაგრამ თვლიან რომ პიკი როგორც ბრენდი შედგა და მნიშვნელოვანია მისი ხელახალი რაღაცნაირი რეანიმაცია. თქვენ თუ იზიარებთ ამას? მე ვფიქრობ, რომ რაღაც ფორმით უნდა იყოს, თუმცა კარგად უნდა იყოს გაწერილი რა ფინანსებთან, ანუ ფინანსური საკითხი, კონტენტი, ანუ შინაარსობრივი საკითხი, ეს ყველაფერი უნდა იყოს საკმაოდ კარგად გააზრებული, რა შედეგებს არ უნდა შეიქმნას ისე და არ უნდა იმუშაოს ისე, როგორც ის მუშაობდა აქამდე, ანუ რაღაც პოლიტიკურ, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ რაღაც პოლიტიკური ნების გამოხატულება და არ უნდა იყოს, არა, თავისთავად იქნება ეს პოლიტიკური ნება, რა თქმა უნდა, ამ ტიპის არხის შექმნა, მით უმეტეს, როდესაც ამ ტიპის არხი იქნება საზოგადოებრივი არხის ბაზაზე, მაგრამ კარგად უნდა იყოს ყველაფერი გათვლილი, დაწონილი და მხოლოდ ამის შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ დაახლოებით იგივე სიტუაცია, რაც აქამდე, ანუ რაც გქონდა ამ პიკთან დაკავშირებით და კარგად უნდა ვიცოდეთ რისი მიღწევა გვინდა პიკის განახლებით. აა მე ჩემ მხრივ მინდა დაგიდასტუროთ, რომ როდესაც გქონია შეხება რუს ანალიტიკოსებთან, ხო, ჩვენ ახალგაზრდა მეგობრებთან, აა უნდა ითქვას, რომ საქართველოს ტიროკავკასიური პოლიტიკის მიმართ თუ ქონდათ მათ გაღიზიანება, უპირველეს ყოვლისა ეხებოდა ის აი ამ სწორედ ერთი მხრივ გენოციდის საკითხებს და იმ ისტორიული სამართლიანობის დადგენის მცდელობებს და მეორე მხრივ პიკს.
anu piki shedioda soret ai am politikis politikul natsilshi ese vtkvat im natsilshi rom qolaze miugebeli iqo da damatebit chemi azrit gargveul eset konfliktogenur roles tamashobda chven urtiertobebshi რაც თავის მხრივ ნამდვილად არ უწყობდა ჩემს ერთხელ საქართველოს უსაფრთხოებას. თუმცა თავისთავად ვიზიარებ იმას, რომ შესაბამისი გააზრების შემთხვევაში შეიძლება იმ ტიპის ტელევიზიის შექმნა, რომელიც ითამაშებს მეტ რაღაც გამაერთიანებელ როლს და არაპირიქით, ხო? რომ გადავიდო ჩრდილოკავკასიიდან შედარებით სამხრეთით, თქვენი საუბრობდით ზეგან პოლიტიკის ანალიზის პრობლემებზე, იმაზე რომ არ არის საკმარისი რაც თბილისში კეთდება ამ თვალსაზრისით ზოგადად საქართველოში. მე მაქვს განცდა რომ სამხრეთის მიმართულებაზე მეტიც ამ მიმართულების საერთოდ არავინ არ ფიქრობს, იმიტომ რომ ჩრდილოკავკასია, ჩვენ ლაპარაკობთ ჩრდილოკავკასიურ პოლიტიკაზე, ლაპარაკობთ გარკვეულ ინსტრუმენტებზე, რომელთაც ეს პოლიტიკა მოიცავდა, მაგრამ სამხრეთის მიმართულებით მაქვს განცდა რომ ერთადერთი რაღაცა ესეთი მაგათად აზერბაიჯანთან გვაკავშირებთ ეს ცნობილი ნავთობსადენის მილი. მაგრამ რაც შეეხება ჰუმანიტარულ კულტურულ მხარეს, იგივე სამხრეთთან, იგივე აზერბაიჯანთან, მაქვს განცდა რომ არ არის საკმარისი რაც ხდება, ნაკლებია კომუნიკაცია, პრაქტიკულად არაფერი არ ვიცით რა ხდება ერევანსა და ბაქოში. ამ მიმართულებით თუ აქვს კავკასიურ სახს რაიმე უახლოეს პერიოდში დაგეგმები, ან საერთოდ როგორ აფასებთ ზოგადად ამ პოლიტიკას ეს? ხო, ჩემი აზრით კარგად აღნიშნეთ, რომ სამწუხარო არის, რომ იკვეთება, რომ პრინციპში ანალიტიკა გვაკლია ყველა მიმართულებით. ჩრდილოეთ კავკასიაზე თუ საუბრობთ მაინც, სამხრეთ კავკასიაზე და აღარაფერს არ ამბობ თურქეთსა და ირანზე, საერთოდ არ საუბრობთ. არ არის მთლიანად ეს არის გადაბარებული სახელმწიფო ინსტიტუტებზე. ანუ საგარეო საქმეთა სამინისტრო. Ну, შესაბამის უწყებებზე. შესაბამის უწყებებზე. ალბათ არა მხოლოდ საგარეო საქმეთა. დიახ, და აქ არ ჩანს სამოქალაქო აქტივობა. მე ვიცი, რომ გარკვეული პროექტები ხორციელდება, თქვათ, იგივე აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში და არა მხოლოდ სადაც ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები, თქვათ, ხდებიან. არის შეხვედრები საექსპერტო წრეებისაც. თუმცა ეს იმდენად არასაჯაროა და აქ იმდენად წდომა ამ ინფორმაციაზე არის საკმაოდ ცირე და ვინ ხვდება და რას ხვდება და რას ხდება საერთოდ ამ შეხვედრებზე არის არც თუ ისე და ამ შეხვედრების შედეგებიც არ არის იმდენად გამჭირვალე შეხებადი. ჩვენ ამ შემთხვევაში კავკასიურ სახლს ვამბობ, თქვა თუნდაც იმ ქართულ-რუსული ურთიერთობების ქართულ-რუსულმა დიალოგმა, რომელსაც ვახორციელებთ ბოლო წლების განმავლობაში, გვაჩვენა, რომ ისე დიდ ქვეყანაშიც კი, როგორც რუსეთია, ორი წლის განმავლობაში აქტიური ინტერაქცია გაძლევს იმის საშუალებას, რომ მეტ-ნაკლებად გექნება გარკვეული წრე ადამიანების, რომლებიც მუშაობენ კავკასიასთან მიმართებაში, საქართველოსშიც და რუსეთშიც, და შენ ფაქტიურად გაქვს შეხება ყველა იმ მთავარ აქტორთან, რომელიც პოლიტიკის შემუშავებაზე ირიბად ან პირდაპირ მოქმედებს. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს საუბრობთ რუსეთზე, რომელიც ამხელა ქვეყანა არის და ჩვენ რო ამ მიმართულებით იგივე მეთოდოლოგიით ვიმუშაოთ, თქვათ, თუნდაც სომხეთთან, აზერბაიჯანთან, შემდეგ უკვე შეიძლება ფიქრი თურქეთზე, ირანზე, ფაქტიურად შეიძლება პლეიადა ადამიანების, რომლებიც მომავალში თავისუფლად შეიძლება იყვნენ კადრები საგარეო საქმეთა სამინისტროსი და თქვათ დიპლომატები ან ექსპერტები ამა თუ იმ მიმართულების, იმიტომ რომ დღეს თუ თითებზე არ ჩამოსათვლელი, თითებზე შეგვიძლია ჩამოვითვალოთ ის ადამიანები, რომლებიც თქვათ ერკვევიან იმაში, თუ რა ხდება საკუთრივ თურქეთში და რა განწყობები არის თურქეთში, თქვათ, სამხრეთ კავკასიასთან მიმართებაში. არის იქ რაღაცა კვლევა? მე როგორც ვიცი, თვითონ თურქებიც ამას ჩივიან, რომ აი და მაინც
დიდი ინტერესი და ყურადღება თუ არ ჩავთვლით იმ ეკონომიურ პროექტებს, რომლებიც ძირითადად დაკავშირებულია ეს ბაქო თბილისი ჯეიჰანი თქვათ, ეს ყარსი ახალქალაქი. აი ამ ტიპის პროექტებს თუ არ ჩავთვლით, სხვა განსაკუთრებული აქტივობა თურქებისა სამხრეთ კავკასიასთან მიმართებაში არ არის. Da, arăris că mușcăvul gărcoul politica s-a făcut ca ucasiestan în martebași arizalia situațiul. Rogor turcii biambol. Am tot să ciu arde. Ce agara persoana la paracop n-am dulat minimaluri ari în procese bise analizi ro răzcte bă ce s-a mezobluș. Unde și mușcăvul este tip formate bă eșeit de bă ca ucasiul masahma cu toate organizațiile tânertat. Rogor minim axal gaz dăm culeoare bă axal generația se tucat. Კვლევარებისა, რომლებიც პოლიტიკურ მეცნიერებებში არის აქტიური, კონდეთ საშუალება, შეხება კონდეთ ამ მეზობელი ქვეყნის ახალგაზრდა პოლიტიკოსებთან, პოლიტოლოგებთან, სხვა შორის პოლიტიკოსებთანაც, ჩემი აზრით, რათა ერთი გაიგონ, რა ხდება მათ გარშემო და მეორე კონტაქტები. ძალიან მნიშვნელოვანი არის პირადი კონტაქტები. Ce s-a întâmplat? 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 Samhret Caucasia se vila coronul vila paracot hot, cu atunci când se vila ševici, ce nu. Arseus Karabah este problema. Arsebops am ostanave sacartulus teritoriaze, ori conflicte, abhazeci, scopul samhtos este autonomul orice. Termine bzeski intrem de verte, am trebuit meme porsistiuri, termine mishmoreba, ori scopul samhtos este autonomul orice. Tumca, canascând documente și radicele, pilda pizzeria, principiu, și sunt sacri toseti, da, schinoris region. Mai bine conflicte bis, scazre, conflicte pentru și revolu politica, tu și aici sala, canascând perioada și magalte ce a cartul și de ahal, hei, suplimă, tu și aici guzlia, mi-e o țelut, mi-e pozitiv, ne-am bijit, mi-am mertul, mi-am zis, ისევ დავიწყებ ცირე შეფასებით იმისა თუ რა ხდებოდა ვთქვათ იგივე სააკაშვილის ხელისუფლების დროს პოლიტიკასთან ამ მიმართულების პოლიტიკასთან დაკავშირებით. თუ ჩვენ დღეს შეგვიძლია თამამად ვისაუბროთ იმაზე, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროს იყო ბევრი პოზიტივი, უფრო მეტი ალბათ ნეგატივი და იქ აქედან გამომდინარეც მოხდა ამ ხელისუფლების ცვლა. თუმცა არის სფერო, შეიძლება სხვა სფეროებიც არის, მაგრამ მე არ ვიცი, არის სფერო, სადაც პოლიტიკამ განცარდა სრული დეფოლტი და კრახი. ეს არის სააკაშვილის ხელისუფლების პოლიტიკა კონფლიქტებთან მიმართებაში. Ორივე მიმართულებით, ცხინვალის მიმართულებითაც და აფხაზეთის მიმართულებითაც. Ეხლა დღეს ცოტა მიჩუმატებული, ანუ ნაკლებად საუბრობენ იმაზე და თითქოს და თქვათ იმან, რასაც ამბობდა ნაციონალური მოძრაობა, რომ მე რა, ნუ რა დავკარგეთ ეხლა ესეთ, ისეც დაკარგული იყო და ნუ ანუ გაფორმდა ის რეალობა მხოლოდ და მხოლოდ. Არადა თუ ჩვენ დავაკვირდებით, ჩვეულებრივად შეგვიძლია რუკას დავხედოთ, არანაირი განსაკუთრებული მეცნიერული დაკვირვებები ამას არ ჭირდება. ერთი, რომ მოხდა ამ ტერიტორიების აღიარება რუსეთის მხრიდან და არა მხოლოდ. მეორე, დღეს შეგვიძლია თამამად ვისაუბროთ ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქზე, იმიტომ რომ მართლაც იქამდე შეგვეცო ცხინვალის რეგიონზე საუბარი და ეხლა დღეს უკვე აღარ შეგვიძლია, იმიტომ რომ სამხრეთ ოსეთი არ ქონდა წაგებული, ასე ვთქვათ რა. იმიტომ რომ დაახლოებით 40% ამ ტერიტორიისას 2008 წლამდე აკონტროლებდა საქართველოს ხელისუფლება. არც მეტი, არც ნაკლები, 40%. ახალგორის ეს სოფლები, სადაც შიგნით, ანუ საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს აკონტროლებდა ქართული ხელისუფლება ამ მიმართულებით. ერთი.
Nu, agar apăs să obrob tu cât adamianul da na cărcuz, da, codori scheobat. Abhazet smișnelovani națiunile, es, șeid ormut procent din am dublat arari, magram, abhazet teritorii smișnelovani națiunile, s-a sos dat procent am codori scheob. Am ce? Subta teritoriul ritual s-a zrisitat, ar să obrob, ideea că am văzut adamianul națiunile, nici nu l-am anunțat, nu am politic, este default, am așitski gamoi, helce sa he, bat gamoi. Eha, ahali, heli suplebis, mitgomebi, acumulirdeba, ert concretul adamia, še sari pata za care ieșuili, ministrii reintegrației sa githepši, ta, meu picroprom, is, zusta taj ce erodesa sa obrotim, a zero, a informate bis pargrepši, gamomușau de baravaci debi. Scotrați, monahazebi, samokalako, dialogi sformate, zustat, paton, pata, monacile, obdat, lebizgan, maulovași, am format epși, da, și aici de bait costru, am sa expert tot reși, certerti, progresuli, în tamami, progresuli, expertii, ho, da, hoela, is idia, romelți, alternativa ai o în politici s-a răz scorțiul de boda dar a răz pachetii tauste bara am eșpa la idee bătona bătă figura lor a trotcat ai gata cei doi jibeștă tăuida ministru tra tăuigo ministrul cabinet tăuigo ministrul cabinet răz zâlian cargiari imitor ertis cu zâlian cargiari meores cu studiari imitor samocar cu sezgadoi băsota ucir sehla da upro ca ugebar ndgomare obași, am tot să zic stro, principiul și hoi la este diarat, am parglep și knega umșoabuli, iți zbaton la pat, am da, e picrop didinat, e lizgan horțuie, e băsat sapi reps, da, samokal cu sector, da, cu toate experte, sunt ce traga, sahal idee, zetum, ce e sara, e tragedie, am gamut stau, am nenat, CPR e samokal cu sa zgadoiba, romelic am martulevit umșoab. Da, așcara ce e nici nevară, mohta politicis radical uriciului leba, rați arcianze da pirze, imitoro, pe uri criticos, situat, igui abhaze, sohum sa, cinual și moscov și tu a sadat sundat rua criticon, e sa hali politica, cambo meru, kimagram, strategia ocupirebul teritoriul bismimert, arșețului la terminologia, ocupația, ceba, toate aghiare, bita, anu, titkos da, araperi aricule. Am realura, vinț, taus aribrma webs. Zalina, cargat, heda ostrom, mohta radical uricule, ba, politicis. Ai am mohta groși, tocmai ce zic, tocmai ce radical urat, ce zic, ala, rat, ger, arcias, zedap irze, am radicalul acei ceva, s-a luat midgome. Ertiro, are concretul în abidjeb. Romlevic arari radicaluri, ma midgomari radicalul acei ceva. Anu, tu, acum de ce s-a făcut politic is parglev și dat cu atam politic is ganhorție leblevi sau grobde nimaze, ocupație, ocupație arar sebobs, cartul abhazuri, da cartul osuri, nimartuleba, conflictis, are cartul rusului. Trebuie să-i helpsule, am observat, are cartul rusului, am are cartul osuri, da cartul abhazuri. E supui are radicalul rusuleba, radicalul rusuleba, gonebași, da midgomepși. Meore, e sare, ideea e că lucrul sa parlamentul doneze, da pixireba emisarom. Sacartolul arapire. Ramut, ce-o tahnisti nu curebi, schoada schoada discuție, rusul media sirce și da, ratom gați, da, am rezoluția zier sau băi, ratom gați, es arahsen debat holme, ra, da, pixit da, es sakit hiu, sa parlamentul doneze. Și am de, da, pixit da, gar pe ulițurile bebi, triton, canon și ocupirebul de, da, pixit deba. Aris tsvlileba aris sheidzeba garkveul tsvlebebi me rogorc tsvitsi tviton strategiashits moxtes anu zalyan bevri mtsire nabiji aris gadadguni midis samushaoebi rogorc xteba tsnobili osieronebis patimrebis ravats
ფორმები არის, თქვა, შეიძლება ვიღაცა განთავისუფლდეს, ვიღაცა ამიმართულებით მიდის მუშაობა. Ანუ ძალიან ბევრი მიმართულებით მიდის მუშაობა. Da, ეს სასიხარულოა. Სხვა ალტერნატივა მე მგონი არ არის. Რომ შევაფასოთ თქვენი ნალაპარაკები რამდენი თუ სწორად გავიგე. Ანუ კონფლიქტებთან მიმართებაში თქვენ ახსენეთ, პირველ რიგში დაიწყეთ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკის, ეს თქო, წინა ხელისუფლების პოლიტიკის შეფასება და იქ ახსენეთ, რომ მართლაც ესეთი ძალიან უხეში და მძიმე შეცდომები იყო. დაშვებული თუ ამას ხოლოს შეცდომა შეიძლება ეწოდოს, ნუ ეს კიდე სადაო საკითხია, მათ შორის კონფლიქტოლოგებს, იმ ადამიანებს, ვინც ამ სფეროში მუშაობენ, უყურთ ხოლმე 2006 წლის გახსენება, 2006 წელი არის ერთი ყველაზე ისეთი დადებითი და პოზიტიური წელი, მისი პირველი ნახევარი, როდესაც თბილისში ჩამოდის შამბა, როდესაც კოკოითი აგზავნის იქიდან დოკუმენტს, და მეორე ნახევარში უცებ ხდება პრინციპში რადიკალური ცვლილება პოლიტიკის, ერთი მხრივ ალასანი, რომელიც მუშაობდა აფხაზის მიმართულებაზე, უშვებენ მას გაეროში, შემდეგ ხდება ბატონი გოგახაინდრავაც რჩება მინისტრის პორტფელის გარეშე, რომელიც სამხრეთ ოსეთის მიმართულებით მუშაობდა და პრინციპში მთელი ეს შრომა ცები იყრება წყალში და ბოლოს მივდივართ 2008 წლის აგვისტომდე, ხო? ფიქრობ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ შეფასება ამ თავისთავად სწორი დიაგნოზის დასმა აი ამ კონფლიქტის, აი ამ ნაწილისთვის არის მნიშვნელოვანი, იმისთვის რომ გადავიდეთ ახალ რეფსებზე, იმიტომ რომ იმიტომ რომ სწორი დიაგნოზი იძლევა სწორედ შემდეგ რაღაცა გარკვეული მომავალში, თუნდაც იმის გარანტიას, რომ ჩვენ აღარ გავიმეორებთ ამ ტიპის შეცდომებს. მეორე ნაწილი ალბათ თქვენ რაზეც ისაუბრეთ, მნიშვნელოვანი მგონია მეც ასევე ის, რომ საპარლამენტო რეზოლუციაში მოხდა დაფიქსირება, პარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაში, იმის რომ საქართველო არ გამოიყენებს არასოდეს ცეცხლს. მეტიც, ეს რეზოლუცია თავისთავად უფრო ისეთი ინსტიტუციონალიზებული თვალსაზრისით უფრო მნიშვნელოვანი დოკუმენტია, მაგრამ რიტორიკა უფრო ადრე დაიწყო ამაზე, პრინციპში ცხადი იყო, როდესაც ზაქარიაშვილი ხდება მინისტრი, ალასანია ხდება თავდაცვის მინისტრი, რომელსაც ასევე უნდა ვაპირებთ, რომ აქვს ისეთი ნდობა აფხაზეთს მიმართულებით, ბატონი გურამოდიშარი ხდება მინისტრი, კულტურის მინისტრი და საინტერესოა თქვენ ბოლოს რაც ისაუბრეთ იგივე ოსი პატიმრების თემა, აქ უჩანანუაშვილი ხდება სახალხო დამცველი, რომელსაც კი ბატონო, რომელიც წლების მანძილზე სწორედ ამ საკითხებზე მუშაობდა. ანუ რაღაც შეი ადამიანების მთელი ჯგუფი აღმოჩნდნენ ისეთ სერიოზულ პოსტებზე, რომელსაც ვერავინ დააბრალებს, რომ დღეს დაიწყეს ამაც ამ საკითხებზე ასე საუბარი, მათ ისინი ყოველთვის ასე საუბრობდნენ და უნდა ითქვას, რომ მე არ პირველ ოქტომბრამდე მათ არანაირი გარანტია არ ქონდათ იმის, რომ ისინი აღმოჩნდებოდნენ მთავრობაში და ასე შემდეგ. პირიქით, ყოველთვის დარტყმის ობიექტები იყვნენ სწორედ აი ასეთი პოზიციების გამო, ხო, ჩვენ საზოგადოებაში. თქვენ საუბრობთ პრინციპში ხელშესახებ შედეგებზე. მეც შემიძლია დაგიდასტურათ, რომ თქვი და მიმაჩნია, რომ ეს არის ხელშესახები შედეგები ამ მიმართულებით და ალბათ ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რაც არის და რასაც ალბათ ჩვენი მათ შორის თუ იმ ყველამ უნდა იგრძნოს ესეთი ამბავი, ხო? არის ის, რომ ჩვენ გამოვედით აი კონფლიქტური ესე ვთქვა დისკურსიდან. ჩვენ ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ომზე რაღაცე იარაღის ღარონზე, რაც არის ძალიან, ანუ ამებზე აღარ ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ თქვა ტყვეთან რაღაც პატიმრების გაცვლაზე, რკინიგზეს. თავისთავად ეს ყველა საკითხი დატესტვის რეჟიმშია, მაგრამ სულ სხვა საკითხებია. აქამდე ვლაპარაკობთ მოდმევად ისეთ თემებზე. სხვა ტიპის სხვა საუბარია. რაც ფიქრობ სხვა განვითარებაზე მიმართული არის ეს დისკურსი და რაღაც კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაზე. აი ამითო ამბობ, როდესაც აი ეს ადამიანები, რომლებიც ამას ვერ გრძნობენ ან არ გრძნობენ ან არ უნდათ რომ იგრძნონ, საწყის ეტაპზე ანუ ცვლილებები უნდა მოხდეს, ამ შემთხვევაზე ვლაპარაკობ, ცვლილებები უნდა მოხდეს მიდგომებში, თავში, თქვა ამ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანების თავებში. ეს და გაზონვადია ესეც. ესეც გაზონვადია, ანუ და აქედან გამომდინარე ჩვენ ხო დღეს, თქვა და ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ კონფლიქტებთან და იგივე რუსეთთან მიმართებაშიც და ამ შემთხვევაში ამ სხვა კონფლიქტებთან მიმართებაში ჩვენ ცხოვრობთ განსხვავებულ დისკურსში. დღეს ფილმი რომელიც გაშვებული იყო იმედზე აღარ არის აქტუალური. აი ეს ფილმი დღეს
Da, mă picro cronica. Nu mi-s modelirebul cronica. Ha, modelirebul cronica. Am discursi agar jdeba. Vigatsam ki sheidze ima imunos ratsa gadaigos gaushvas, magra me dartsmnebuli varo ikian agar imushavs. Ik imushao, dges ar imushavs. A es ari mtavari, mă picrov da tavari ari ro is energia romelts am iaravish garunze sheidze khandakhan garunzets ariqo, ubrot ritorika iqos es sidzulili sena tva da ratsa ro gamoishigneba. Eris meu picrop, e ca ești criteriul meu picrop, ma energia, scoam imartule, bit mi imarteba, autonomie. Am să sunt audionul finanțe. Ho, finanțe, voilà, energia, picri, ravace, am scoart, ce în denitru dau carget, toate ghive, am conflicte, tan mi imarteba și picrze, intelectualul ritual să zicitat. Sau că te s-o tuat politicii, analitici, o să vii tremde, dacă au bulebi arian, tuat ai zustat, ap, cartul, ap, hazuri, cartul, as. Scuili m-am, ragața angarici, scuili, s-a kithebit. Da, es dro, mati, ho, aset, cuat, araperi, tuilat, arcreba, ho, anu, midi, s-a mimartulebit, da, rodesat, scrceba, șen, bevri, s-a kithe regionalul. Sruliat, ga uazrebeli. Da, anu, ai, picrop, ai, uazro, energie, scharjua, ragața, se ia, arhteba, am jamat, da, sruliat, cuat, discursi, Schedward, da, sau obrot, da. Ramat și absolut văd unde mă ahti, nu-s pozitiv, regal. E meu picrop, ca s-a bolot, conflicti strani, da, am și eu și me, cei peura tu pro mai intereseps, ramohte, ba, mi m-ar tu lebit, im s-a zugat o bisim națil și s-a dat sacartolos jurisprudenția, da, cel de bano. Egoisturi, ja, magram, me peura tu pro mai interes, me, ce mindar, tot, ce în ma. Schinualelma, tu ca tsohumelma, colegebma, tu tanamo kalakeba, gadmut, gashem, hoedri, nabidjebi, mam, ce tu speura tu pro, tavari, era nabidjeb, zgada, odgau me. Salem, gargi, da, om, salut, mi-am gonu, ja, im, și sa nișnu, prazita, marul, ți-a luat tarik neba, când am etebul, tu uit, uit, rom, mesic neba, ce ni s-a zugat, da, vizgulis, mă vim s-a zugat, da, vizrom, mesic, rom, mesic. Să ați cel de bătut în jurisdicție, hot, pilisi, am și tu, și zic, ne vrea să ne ieri, și el va avea situația, ne-a catarzis, era salem cu cirde voda, bolo, cicli, smanzilze, masmira asta, mu bide, ule, mega, hot, picrop, ai am conflicte, ma naționalism, da, și ce-mi trebuie și ai am agresie, și el helișe ușa la ce este, se odhotra, normal organul, tare, asta tu, cam odzrebit, am ambitam, picro, e si knima pe iroba, rogor, conflicte, conflicte, ze pozitiv, ze mă cum e de bistis, a se vei ubrol, sa zuga de bis ganul tarbi, sa hanse pos ganul tarbi, sim do, me uirc armă midgenia, consolidarea democratia, agresia ze da puzne vol, ho, an consensus, ta uista, va dunda gulis mobdis, consensus, am asat gulis mobdis, ho. Gargit, ce nu de icon neutron, nu a fost perioada, ci mi-a dat o promnișnul lomas și de gebze, m-a putut să-l apar, am imartul lovit.